მოგესალმებით, თქვენ უყურებთ ჯანმრთელობის დღიურებს და დღევანდელი ჩვენი სასაუბრო თემა იქნება დიაბეტი და დიაბეტის გაახალგაზრდავება, ეგრეთ წოდებული წონის კლების საშუალებები და ენდოკრინული მიზეზით გამოწვეული ჰიპერტენზია, ანუ მაღალი არტერიული წნევა. მოგეხსენებათ, ენდოკრინოლოგია საკმაოდ ფართო სფეროა და ჩვენ შევეცადეთ შეგვირჩია ისეთი თემები, რომელთა შესახებ მაყურებელს შესაძლოა არ ჰქონდეს ვრცელი და კონკრეტული ინფორმაცია. ამ თემებზე სასაუბრო დღეს ჩვენთან მოვიწვიეთ თბილისის მედიცინის ინსტიტუტის ენდოკრინოლოგიის განყოფილების ხელმძღვანელი ენდოკრინოლოგი ქალბატონი ნინო ზავრაშვილი. მოგესალმებით ქალბატონო და დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. სანამუშუალოდ დიაბეტის გახალგაზრდავების პრობლემას შევეხებით, უპირველეს ყოვლისა მაყურებელს რომ ავუხსნათ, რა არის ზოგადად დიაბეტი და რა განსხვავებაა პირველ და მეორე ტიპის დიაბეტს შორის. ასევე, რატომ უწოდებენ ზოგჯერ დიაბეტს შაქრიანს? კი ბატონო. ზოგადად ტერმინი შაქრიანი დიაბეტი გულისხმობს ნახშირწყლის ცვლის დარღვევას, რა დროსაც სისხლში შაქრის დონე იმატებს. მთავარ ორ კატეგორიას გამოყოფთ დიაბეტის. სტატისტიკურად უხშირესი არის ტიპი 2 შაქრიანი დიაბეტი. ეს არის დიაბეტის შემთხვევების 90%-ზე მეტი და 5-10% მოდის ტიპ 1 შაქრიან დიაბეტზე. მთავარი სხვაობა არის ის, რომ ტიპი 2 შაქრიანი დიაბეტი დაკავშირებული არის ინსულინის შეფერხებულ მუშაობასთან და როგორც წესი მოგვიანებით ასაკში ვლინდება ხოლმე, თუმცა როგორც თქვენ თქვით, გაახალგაზრდავდა უკვე ეს ასაკობრივი ჯგუფი, უფრო ადრეულ ასაკშიც ვნახულობთ ტიპი 2 შაქრიანი დიაბეტის შემთხვევებს, ხოლო ტიპი 1 შაქრიანი დიაბეტი, რომელიც უხშირესად ბავშთა ასაკიდან იწყება, გულისხმობს ინსულინის არასაკმარის წარმოქმნას, ინსულინის დეფიციტთან გვაქვს საქმე და როგორც წესი ინსულინოთერაპია ამ ასაკიდანვე აუცილებელია ხოლმე. ნინო, თქვენ უკვე ახსენეთ, თუმცა გავიმეორებ, მაინც მეორე ტიპის დიაბეტი ითვლება მოზრდილების, კერძო შუახნის ასაკის ადამიანების დაავადებად. თუმცა ბოლო 10 წლებში სურათი თითქოს შეიცვალა და მოზარდებში გვაქვს მზარდი ტენდენცია ამ დიაბეტის გამოვლინების. რა არის ეს ძირითადი ფაქტორები, რამაც ასე ვთქვათ, გაახალგაზრდავა დიაბეტის დიაგნოზის ასაკი? კი ბატონო. ზოგადად გლობალურად სტატისტიკა საკმაოდ არასახარბიელო არის, იმიტომ რომ იზრდება გავრცელება ზოგადად შაქრიანი დიაბეტის სიხშირეს, აი შაქრიანი დიაბეტის მსოფლიო მასშტაბით საუბარია 520 მილიონ ადამიანზე დიაგნოზით ტიპი 2 შაქრიანი დიაბეტი, მაგრამ ნამდვილად გაახალგაზრდავდა ასაკი და მოდის ახლო კორელაციაში ჭარბი წონისა და სიმსუქნის მატებასთან, რისი ტენდენციაც ასევე არის ბავშთა ასაკიდან და ამასთან შესაბამისად იზრდება მეტაბოლური დაავადებების რიცხვი, მათ შორის ტიპი 2 შაქრიანი დიაბეტის. მოდით ვისაუბროთ პრევენციაზე. გადამდები დაავადებების შემთხვევაში, როგორც წესი, უფრო მეტი ვიცი თუ რა პრევენციული ღონისძიებების გატარებაა შესაძლებელი. იქნება ეს ვაქცინაცია, ხელების დაბანა, ნიღბის ტარება თუ სხვა? დიაბეტი არა გადამდები დაავადებაა და გადამდები დაავადებებისგან განსხვავებით მულტიფაქტორულია, ანუ ბევრი სხვადასხვა მიზეზი შეიძლება იყოს გამპირობებული. შესაბამისად, მისი პრევენციაც უფრო რთულია. რა პრევენციული ზომების მიღება შეუძლიათ მშობლებს ბავშვებში და მოზარდებში მეორე ტიპის დიაბეტის რისკის შესამცირებლად და რამდენად არის დაკავშირებული ადრეულ ასაკში ცხოვრების სტილი, მაგალითად კვება, ფიზიკური აქტივობა და ასე შემდეგ, მეორე ტიპის დიაბეტის ნაადრევ განვითარებასთან? დიახ, აბსოლუტურად გეთანხმებით. განსხვავებული ალბათ პრევენციის გზები, მაგრამ ცხადია, შესაძლებელი არის პრევენცია და რაც უფრო ადრეული ასაკიდან იქნება ეს ზომები მიღებული, მით უფრო ნაკლები რისკის ქვეშ იქნება პაციენტი. პირველ რიგში ეს არის გაჯანსაღებული ცხოვრების წესი, ბალანსირებული კვება, ფიზიკური აქტივობის გაზრდა და აი პაციენტებშიც კი, რომელთაც აქვთ ოჯახური რისკფაქტორები, ანუ გენეტიკური რისკფაქტორები, ამ პრევენციული ზომების მიღების შემთხვევაში რისკი მინიმუმამდე შეგვიძლია შევამციროთ ტიპი 2 შაქრიანი დიაბეტის და მასთან დაკავშირებული გართულებების შესამცირებლად. ასევე საინტერესო შეიძლება იყოს ჩვენი მაყურებლისთვის, რა ძირითადი სიმპტომები ვლინდება მეორე ტიპის დიაბეტი ახალგაზრდებში და ასე შემთხვევაში რა უნდა მოიმოქმედოს მშობელმა ან თავად ახალგაზრდამ?
ევადონო, როგორც ახალგაზრდა ასაკში, ისე მოგვიანებით ასაკში, ტიპი 2 შაქრიანი დიაბეტი უხშირესად უსიმპტომოა, ფარულად მიმდინარე არის და მანამ სანამ შაქრის დონე სისხლში მნიშვნელოვნად არ იზრდება, შეიძლება გამოგვეპაროს. თუმცა სიმპტომურად უხშირესად ვლინდება გახშირებული შარდვით, გაძლიერებული წყურვილის შეგრძნებით, ხშირ შემთხვევაში არის დაბალი ენერგია, ძილიანობა, წონის კარგვა, ხედელობის ცვლილებები და ასე შემდეგ. აი ამ სიმპტომების არსებობის შემთხვევაში ცხადია რეკომენდაცია არის, რომ პაციენტმა ექიმს მიმართოს. მოდით შემდეგ არანაკლებ მნიშვნელოვან თემაზე გადავიდეთ. ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში წონის დასაკლებად გახშირდა სპეციალური საინექციო ნემსების სემაგლუტიდების გამოყენება. მაყურებელი ამ პრეპარატებს შეიძლება სხვადასხვა კომერციული დასახელებით იცნობდეს. უპირველეს ყოვლისა, რომ ავხსნათ რა პრეპარატია სემაგლუტიდი და თავდაპირველად რა კლინიკური დანიშნულებისთვის მიენიჭა მას ავტორიზაცია და რა მექანიზმით უწყობს ელს წონის კლებას. კი ბატონო. ესე იგი თანამედროვე მედიცინაში, თანამედროვე ენდოკრინოლოგიაში მართლა ძალიან დიდი სიახლეებია, ეს უკვე ბოლო 10-15 წელია ალბათ ეს ჯგუფი პრეპარატების აქტიურ გამოყენებაში გვაქვს. ამ ჯგუფს მედიკამენტების ან ინკრეტინების ოჯახს უწოდებთ, რომელსაც მიეკუთვნება სემაგლუტიდი, სხვადასხვა ბრენდ სახელებით, რომელიც უფრო ნაცნობია საზოგადოებისთვის, ოზემპიკი, ვეგოვი, ასე შემდეგ. მაგრამ ეს პრეპარატები ფართე გამოყენებაში გვაქვს როგორც ტიპი 2 შაქრიანი დიაბეტის სამკურნალოდ, ასევე მათ აღმოაჩნდათ მნიშვნელოვანი ეფექტურობა წონის შესამცირებლად. და მკურნალობთ პაციენტებს ჭარბი წონით ან სიმსუქნით, როგორც დაავადებას, რადგან ეს ორი დაკავშირებულია სხვადასხვა მეტაბოლურ დაავადებებთან. ხშირად გვესმის, რომ სემაგლუტიდების გამოყენებით ადამიანებმა მოკლე დროში დაიკლეს წონა. თუმცა რამდენად უსაფრთხო სემაგლუტიდების თვითნებური გამოყენება, როდესაც ადამიანი მას კლინიკური ჩვენების გარეშე იყენებს, როგორებიცაა მაგალითად დიაბეტი, ჭარბი წონა, როგორც თქვენ ახსენეთ, და სიმსუქნე. და რა გრძელვადიანი გვერდითი მოვლენები შეიძლება ახლდეს თან ამ მედიკამენტების გამოყენებას? ზოგადად მედიკამენტების გამოყენება თვითნებურად და თვით დანიშნულებით რეკომენდაცია ცხადია ჩვენი არ ექნებოდა, იმიტომ რომ ყველა მედიკამენტს აქვს გასთვალისწინებელი გვერდითი მოვლენები, უკუჩვენებები, უკუჩვენებებში გულისხმობთ მდგომარეობებს, რა დროსაც არ შეიძლება ან ვერიდებით პრეპარატების გამოყენებას. თუმცა თუ მკურნალობა სწორადაა შერჩეული, სწორი ჩვენებით და როგორც ახსენით, ეს არის ძირითადად ჭარბი წონა ან მასთან დაკავშირებული მეტაბოლური დაავადებები, როგორც არის შაქრიანი დიაბეტი, პრედიაბეტი, სისხლში ქოლესტერინის დონის მატება, არტერიული ჰიპერტენზია, ანუ მაღალი წნევა, ღვიძლის გაცხიმოვნება. ამ მდგომარეობების დროს სწორად შერჩეულ მკურნალობას დიდი მნიშვნელობა აქვს და სარგებელი აღემატება მოსალოდნელ რისკებს. ცხადია, მკურნალობა და მისი ინსტრუქცია უნდა გაიწეროს პროფესიონალი ექიმის მიერ. როგორც ვიცით, სემაგლუტიდების შეწყვეტის შემდეგ ადამიანებს უბრუნდებათ მადა და ხშირად სწრაფად ვიმატებენ ნაკლებ მწვანეს. პრეპარატებთან დაკავშირებით რისკებს, რომ თავი დავანებოთ, რამდენად მიზანშეწონილია ამ პრეპარატების გამოყენება, როდესაც საუბრობთ წონის გრძელვადიან შენარჩუნებაზე? კი ბატონო. აქ მე მინდა ალბათ ჯერ განმარტოთ, რომ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ სიმსუქნე განმარტებულია როგორც ქრონიკული დაავადება, რომელიც არის მორეციდივე ხასიათის და დაკავშირებულია ჯანმრთელობის სხვადასხვა რისკებთან. შესაბამისად, ჭარბ წონას ან სიმსუქნეს მკურნალობთ როგორც სხვა ქრონიკულ დაავადებებს, მაგალითად როგორც ტიპ 2 შაქრიან დიაბეტს. და ეს პრეპარატებიც, რომელზედაც ჩვენ საუბრობთ, გათვლილია და შექმნილია ხანგრძლივი გამოყენებისთვის. მათი მკურნალობის შეწყვეტის პირობებში სამწუხაროდ ხშირ შემთხვევაში მოვერით წონის აღდგენას, ისევე როგორც შაქრის მაჩვენებლების გაუარესებას. თუ მკურნალობა ეფექტურია და გვერდითი მოვლენების გარეშე მიმდინარეობს, როგორც წესი ეს ჯგუფი გათვლილია ხანგრძლივი გამოყენებისთვის. ზოგჯერ, როდესაც ადამიანი სემაგლუტიდის გამოყენებას გადაწყვეტს, ის მიდის ექიმთან, რომ ჩამოყალიბდეს მიზანშეწონილი თუ არა ამ პრეპარატის გამოყენება. როდესაც ამ ადამიანს არ აქვს სემაგლუტიდის გამოყენების ჩვენება, რა არის ექიმის მიდგომა ამ შემთხვევაში? კი ბატონო. ესე იგი, ვისაუბრეთ ჩვენ ჩვენებებზე მედიკამენტის გამოყენების, მაგრამ თუ ეს იგი პაციენტს არ აქვს ტიპი 2 შაქრიანი დიაბეტი, არ აქვს ჭარბი წონა ან სიმსუქნე, რომელიც განიმარტება მაღალი სხეულის მასის ინდექსით, ამ შემთხვევაში ცხადია, ჩვენ რეკომენდაცია არ ექნება მედიკამენტის გამოყენებაზე. პირველი რიგის რეკომენდაცია, როგორც წესი, ეს არის გაჯანსაღებული ცხოვრების წესი, ბალანსირებული კვება,
ფიზიკური აქტივობის გაზრდა და არა მედიკამენტის გამოყენება ყოველ შემთხვევაში. ჩვენი საუბრის შემდეგი თემის შესახებ სავარაუდოდ ჩვენი მოსახლეობა ყველაზე ნაკლებად არის ინფორმირებული გულისხმობ ენდოკრინოლოგიური მიზეზებით გამორწვეულ ჰიპერტენზიას, ანუ მომატებულ არტერიულ წნევას. საქართველოში და არა მხოლოდ საქართველოში ჰიპერტენზია, ანუ მომატებული არტერიული წნევა სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს და აწუხებს მოზრდილი მოსახლეობის ძალიან დიდ ნაწილს. არსებობს პირველადი ჰიპერტენზია, როდესაც წნევის მომატების მიზეზი არის უცნობი და არსებობს მეორადი ჰიპერტენზია, რომლის გამომწვევი მიზეზის იდენტიფიცირება შესაძლებელია. ეს შეიძლება იყოს მაგალითად მოწევა, ჭარბი წონა, ასაკი და სტრესი და ასე შემდეგ. თუმცა ცოტა მიცის, რომ მეორადი ჰიპერტენზია შესაძლოა ენდოკრინული მიზეზებითაც იყოს გამოწვეული. რა მიზეზები შეიძლება იყოს ეს და ზოგადად რა განმასხვავებელი ნიშნებით ხასიათდება ენდოკრინული მიზეზებით გამოწვეული კი ბატონო. ძალიან საგულისხმო საკითხი არის. დაგეთანხმებით, რომ ჰიპერტენზია ძალიან მაღალი სიხშირით ხდება, სტატისტიკურად 4 ადამიანიდან ერთ ცხოვრების მანძილზე აღინიშნება წნევის მატება, ანუ ჰიპერტენზია. უხშირესად ეს არის ეგრეთ წოდებული ესენციური, ანუ პირველადი ჰიპერტენზია, როდესაც მიზეზის იდენტიფიცირება ვერ ხდება ხოლმე. მაგრამ დაახლოებით 15%-ში ჩვენ შეგვიძლია სახელი დავარქვათ, თუ რა არის მიზეზი წნევის მატების. და აი მას უკვე მეორად ჰიპერტენზიას უწოდებთ. მეორადი ჰიპერტენზია თავის მხრივ შეიძლება ორ კატეგორიად დავყოთ. ერთში შედის ეგრეთ წოდებული რენალური მიზეზები, აქ გულისხმობთ თირკმლის დაავადების დროს წნევის მომატებას და არის დიდი პროცენტი, სადაც არის ეგრეთ წოდებული ენდოკრინული ჰიპერტენზია, ანუ ენდოკრინული დაავადებებით გამოწვეული წნევის მატება. ენდოკრინული დაავადებებიდან ჩვენი საზოგადოებისთვის კარგად ნაცნობია იგივე ფარისებრი ჯირკვლის დაავადებები, მაგრამ განსაკუთრებული აქცენტი გვინდა გავაკეთოთ თირკმელზე და ჯირკვლის დაავადებებზე. აღმოჩნდა, რომ პაციენტებში, რომელთაც აქვთ ჰიპერტენზია, ანუ წნევის მატება ახალგაზრდა ასაკიდან, ან წნევის მაღალი მაჩვენებლები მკურნალობის მიუხედავად, ან ერთხელ მაინც აღენიშნათ სისხლში დაბალი კალიუმი, ან აქვთ გენეტიკური დატვირთვა ჰიპერტენზიის კუთხით, აი ამ ყველა ჩამოთვლილმა პაციენტმა სასურველია შეაფასოს მეორადი მიზეზი, რათა არ გამოგვეპაროს თირკმელზე და ჯირკვლის ერთ-ერთი ჰორმონის სიჭარბე და ამ მდგომარეობას ალდოსტერონიზმს უწოდებთ. აღმოჩენის სიხშირე ამ დაავადების საკმაოდ დაბალი არის გლობალურად, მარტო საქართველოში არა, აღმოჩენის სიხშირე 2-3%-ია. ში როცა ჰიპერტენზიის მეორად მიზეზებში წამყვან ადგილას ჰიპერალდოსტერონიზმია. როგორც წესი, მოსახლეობა მიცის, რომ არტერიული ჰიპერტენზიის დადგენის შემთხვევაში მკურნალება არის მთელი ცხოვრების მანძილზე. იმ შემთხვევაში, თუ არტერიული წნევის გამოწვევი მიზეზი არის ენდოკრინოლოგიური, როგორი არის მკურნალობის ტაქტიკა? კი ბატონო, კარგი არის ის, რომ ენდოკრინული პრობლემის აღმოჩენის შემთხვევაში მკურნალობის სტრატეგია განსხვავებული ხდება, რიგ შემთხვევებში ჩვენ შეგვიძლია მკურნალობის ისეთი სტრატეგიის დაგეგმა, რაც ხშირად გვაძლევს განკურნებას, სადაც კი ჰიპერტენზიის, მაგრამ რიგ შემთხვევებში ხდება მედიკამენტოზური მართვა, თუმცა ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან უხშირესად ჩვენ ვიღებთ სხვა ანტიჰიპერტენზიული მედიკამენტების შემცირებას და რა თქმა უნდა მცირდება ჰიპერტენზიის გართულებების რისკები. მადლობა ამომწურავი პასუხებისა და ინფორმაციისთვის. დაგემშვიდობებით, ქალბატონო ნინო. მომავალ შეხვედრამდე.